საჯარო ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში ერთ-ერთი პირველი ქართველი გრაფიკოსისა და მხატვრის ვლადიმერ ცაგარელის ნამუშევრების პირველი პერსონალური გამოფენა გაიხსნა. გამოფენაზე წარმოდგენილი ნახატების კოლექცია ოჯახის საკუთრებას წარმოადგენს. მხატვარი სამხატვრო აკადემიის პირველი გამოშვების კურსდამთავრებული, გიგო გაბაშვილის სტუდენტი და ახალი ქართული რეალისტური მხატვრობის ერთ-ერთი დამფუძნებელია. ჩვენ გავხსენით ბატონი ვლადიმერ ცაგარელის პერსონალური გამოფენა. მისი გარდაცვალებიდან 35 წელი გავიდა, მას არასდროს არ ჰქონია პერსონალური გამოფენა და აი დღეს პირველად მოვახერხეთ მხატვართა კავშირის თანადგომითა და ძალისხმევით ბატონ გურამ ცერცვაძეს ამისთვის დიდი მადლობა და შევძელით გამოფენა გაგვიკეთებინა აქ ამ ჩვენ ერთ სივრცეში. ვლადიმერ ცაგარელი იმ თაობის წარმომადგენელია, რომელმაც დიდი კვალი დატოვა ქართულ საზოგადოებასა და ხელოვნებაში. მის ნამუშევრებში ჭარბობს როგორც საქართველოს პეიზაჟები, ასევე ოჯახის წევრების პორტრეტებიც. მხატვარი საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ გამართულ გამოფენებში იღებდა მონაწილეობას. მისი ნამუშევრები ფონდებსა და კერძო კოლექციებშია დაცული. ვლადიმერ ცაგარელი ეკუთვნის 50-იანელთა თაობას. გამორჩეული ნიჭისა და შესაძლებლობის გრაფიკოსი გახლდათ, უბრალოდ აი არჩეულებრივი გრაფიკული ნამუშევრები მისი წარმოდგენილი, საზოგადოებას კიდევ ერთხელ გავაცანეთ ეს ამ არჩეულებრივი ტექნიკურად შესრულებული მისი ნახატები და გავახსენეთ მისი დიდი მემკვიდრეობა. ცაგარელი 1950 წელს საქართველოს მხატვართა კავშირის წევრი გახდა, რის შემდეგაც მისი მოღვაწეობა პედაგოგიკის განხრითაც დაიწყო. მას გამოცემული აქვს სახელმძღვანელოები ტექნიკური ხატვა და დაკვირვებითი პერსპექტივა, რომლების ნახვაც დამთვარიელებლებს ამავე სივრცეში შეეძლო. ლადო ცაგარელმა შექმნა პირველი ლექსიკონი 1920 წელს, ჯერ კიდევ პირველი რესპუბლიკის დროს. ის ძალიან დაინტერესებული იყო ზოგადად აი ამ პრობლემატიკით. მან დიდი სკოლა გაიარა. აი ამ სკოლის გამოცდილებას მე ეს უზიარა თავის სტუდენტებს და მე ძალიან ბევრს ვიცნობ, ეს მისი სკოლა გაიარა და ძალიან კარგი არქიტექტორები არიან, სწორედ იმიტომ რომ კარგი ხატვა ეცია. ხატვა მაინც საფუძველია ყველაფერს. ხატვრის მიერ 1923 წელს შექმნილი ბაგრატის ტაძარი მაშინდელი ტაძრის იერსახის ფაქტობრივად ერთ-ერთი ისტორიული მტკიცებულებაა. სხვა ნახატი ან ფოტო შემორჩენილი არ არის. ნამუშევარი კერძო კოლექციონერის მფლობელობაშია. მის ნამუშევართა შორის ნამდვილად გამოსარჩევია ბაგრატის ტაძარი, რომელიც მან 1923 წელს შეასრულა და ვფიქრობთ, რომ ბაგრატის პირვანდელი სახე აი ამ ნამუშევარზე ნამდვილად არის. აგრეთვე მას აქვს შესრულებული სახლის სადაც დაიბადა მაიკოსკი და აი ჩვენ, მაგრამ ეს ორი ნამუშევარი ჩვენს კოლექციაში არ ინახება, კერძო კოლექციონერის საკუთრება და ასე რომ ჩვენ ამჯერად დღეს ეს არ გამოფენილა. გარდა მაგისა, ალბათ არ იქნება ნაკლებად საინტერესო, რომელიც რატომღაც ახლა არ გაჟღერებულა, მას აქვს ისეთი მხედრული სამხედრო ბიოგრაფიაც აქვს. ის 1915 წელს სწავლობდა პროპორშიკთან სასწავლებელში, ბოლოს ჩინით იყო ოფიცერი, მონაწილეობდა პირველ მსოფლიო ომში. ექსპოზიციას მუსიკალურად ბრიტანულ-ქართული მუსიკალური აკადემიის მოსწავლეები და მათი ხელმძღვანელები ქეით და მაიკლ ვარდები აფორმებდნენ. გამოფენამ ერთ დღეს გასტანა. და ახლა კი საინტერესოა, გავიგოთ ყველამ ერთად, რაზე საუბრობს მთელი მსოფლიო. ნახოთ და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.